ცნობილი სცენარისტის ტონინო გუერასა და კინორეჟისორ რუსტამ ხამდამოვის ნამუშევრები გალერეა ახუნდოვ ჰაუსში გამოფინეს. ექსპოზიცია სახელწოდებით მუზის მსახური იტალიელი და რუსი ხელოვანების ნახატებსა და ლითოგრაფიულ ნამუშევრებს მოიცავს. ტონინო გუერას გამოფენა ახუნდოვ ჰაუსში თბილისელებისა და ქალაქის სტუმრებისთვის ოქტომბრის ბოლომდე გაგრძელდება. დღეს ჩვენი გალერეა ახუნდოვ ჰაუსი მართავს ვერნისაჟს ორი გამოჩენილი ხელოვანის ნახატების და ლითოგრაფიების. ესენი არიან იტალიელი სცენარისტი და მხატვარი ტონინო გუერა და უზბეკური წარმოშობის რუსეთის მხატვარი რუსტამ ხამდამოვი.